ახალმა სულ ადამიანებს რომლებსაც ეს ინდივიდუალიზმი ნორმად მიაჩნიათ შემოდიან ეკლესიის წიაღში და თუ კიდევ მეორე პარი თანამშრომლეს როგორც პავლე მოციქული ამბობს ღმერთთან ამ მიმართულებით ისევ თავის ინდივიდუალებში ჩაკეტილები რჩებიან და ვერაცნობიერებენ სად იმყოფებიან რასაკეთებენ რისთვის არიან და ბოლომდე თავისი პირადი მიზნებისათვის იმყოფებიან ეკლესიაში. ეს პირადი მიზანი შეიძლება იყოს ამ ქვეყნიური პრობლემების მოგვარება ღმერთით, მათ შორის ზიარებითაც და მეორე თავისი პირადი სულიერი პრობლემების მოგვარება, რომ უნდა სიმშვიდე, რომ უნდა კეთილდღეობა, რომ უნდა სიწმინდე, რომ უნდა ვნებებისაგან განთავისუფლება, გესმით, რომ უნდა რომ ცხონდეს რა ჩამოვთვალე ცუდი. მინდა რომ ოჯახის წევრების კარგად ყოფდეს, მშიერი არ ვიყოთ და ისიც მინდა რომ სიმშვიდეს ქონდეს, სიწმინდეს ქონდეს, ნებების დავამარცხო, ესე იგი, ვცხონდე კიდევაც და რა არის ამაში ცუდი? ამაში ცუდი თავისთავად არაფერია. მაგრამ როდესაც მხოლოდ ამით მოვდივარ, არაფრით არ განსხვავდები ჩვეულებრივი ანგარებიანი ადამიანისაგან. ეს ყველაფერი ეს ინდივიდუალური ღმერთი ამას გაძლევს ისედაც. აი უფალი ამბობს რომ ეს ყველაფერი რაც გჭირდება შენ мама ისედაც იცის, თხოვნაც აჭირდება. ჩვენი სულმოკლეობით ვართ, რომ აი რაღაცას ვთხოვთ ხოლმე ღმერთს, თორე სინამდვილეში იესოს სახელის მოხმობა იმ ტკივილიან გულში, რომელიც ტკივა ჩვენ სხვადასხვა მიზეზების გამო, აი ტკივა, აი ვიღაცა ჩემი ახლობელი ცუდად არის. მე მტკივა ბუნებრივია, როგორც შეიძლება არ ტკიოდეს, ხო? და შენ მოუხმობ იესოს, მოუხმობ. არ არის საჭირო თხოვნა, იცი, განმიკურნე, მომირჩინე, არ არის ამის. ჩვენ ვაკეთებთ, მაგრამ ეს ჩვენი ცირად მორწმუნეობის შედეგია. ძირითადად ჩვენი ლოცვითი მთავარი მიზანი არის, რომ უფალი შემოუშვა. და ჩვენ როცა უფალი შემოდის, რაღა თხოვნა უნდა ამ ტკივილიან გულში არ შემოდის? ხო ესეა. ხო და აი ამიტომ ადამიანი, რომელიც აი ესე შემოდის აქ თავისი პრობლემებით, უნდა გახსოვდეს, რომ უფალმა ყველაფერი იცის, ჩვენ რა პრობლემა გვაქვს. და ნახეთ, როგორ ამბობს უფალი, სასუფეველი ეძებ. შენ ეძებო სასუფეველი, აქ რომ მოდიხარ. და ყველაფერი დანარჩენი ამ სასუფეველის ზიებას თან მოყვება. ღმერთი ამ ყველაფერს გაძლევს, რაც შენ გჭირდება. თუ შენ სასუფეველს უანგაროთ ეძებს და რა არის სასუფეველი? სასუფეველი არის ზეცის მოქალაქეობა. ზეცის მოქალაქეობა, ანუ ერთობაში შემოსვლის სურვილი, ანუ ჩვენი მთავარი მიზანი ამ ერთობაში ყოფნა არის. ერთობაში ყოფნა. ჩვენ პირველ საფეხურზე ვდგავართ, ღვთის სამეფოსი, მეფე იესო ქრისტეა. ამ ერთობაში ყოფნა, ოღონ ეს ერთობა უცნაურად რეალიზდება. თითქოს აქ, მაგრამ რეალურად გულში. თითქოს გარეთ, მაგრამ სინამდვილეში შიგნით. სინამდვილეში შიგნით. ამიტომ აი უფალი ამბობს სასუფეველი, ნახეთ ორაზროვნად ამბობს. სასუფეველი თქვენ შორის არის. თქვენ შორის ორნაირად განმარტავენ. ესე იგი ის რომ აი ჩვენ რო აქ ვართ, აქ არის სამეფო, ამავე დროს თქვენ შორის მეორნაირადაც განიმარტება შიგნით, ანუ ჩემში. და ეს მართლაც ესეა, აქაც და აქაც. ესეც მისტიკაა. ამის ბოლომდე რაციონალიზაცია არ ხდება. მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე აქ მოვდივარ. სამეფოს მოქალაქეობისათვის. ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვართ. ჩვენ აქ სამყოფელი არ აგვაქვს. ჩემი აქ პირადი ყველაფერი, მათ შორის სულიერი რაღაც პრობლემებიც, ყველაფერი აქ დარჩება. გესმით, თავი არის ის, რომ ღმერთთან ვიყოთ და ღმერთთან ყოფნა შეუძლებელია თუ ერთად არ ვიქნებით. აი ეს არის. ადამიანი, რომელიც ამას ვერაცნობიერებს, ადამიანი მოდის თავისი როგორც გითხარით, პირადი ინდივიდუალური მიზნებით და როგორც წესი ესეთი ადამიანი ვერ ვითარდება სულიერად. გადის წლები და მის სულიერ ცხოვრებაში არაფერი ხდება. ზიარება მასში არაფერს არ ახდენს. პლუს ამას ემატება რომ ლოცულობდეს. ესეთი თითქმის არავინ არ ლოცულობს გონების მიერ ლოცვას საკუთარ თავში, მაგრამ რომ ლოცულობდეს, ესე შეიძლება ინდივიდუალიზმის მსახურებად იქცეს და რეალობა ასეთია, რომ ადამიანები ეკლესიაში არიან, მაგრამ რეალურად არ იცლებიან. კლავ ეგოისტებად და საკუთარი თავის მაამებლებად რჩებით და საკუთარი ინტერესები გამოძრავებს მხოლოდ, როდესაც აქ მოვდივართ.